გამარჯობა მედიანა გომარელივარ გამოვიდა განახლებული ვერსია ჩვენი პოპულარული ნახშირის შავი აპკი ნიღაბის და გაჩნდა კითხვა ასეთივე ეფექტურია როგორც წინა ვერსია მე გადავწყვიტე დღეს გადავიღოთ თქვენთან ერთად ვიდეო სადაც წავისვამ ამ ნიღაბს და მერე კამერების წინ თქვენთან ერთად ავიძრობ ამ აპკს და ერთად ვნახოთ რამდენად ეფექტური იქნება ახლა ხედავთ რომ ცოტა უდენი კოსმეტიკა მისვია, ამიტომ ჯერ გავისუფთავებ კანს, ჯერ ჰიდროფილური ზეთით და მერე ჩემი საყვარელი გელ ტონიკით და შემდეგ დაგიბრუნდებით უკვე გასუფთავებული სახით. დავიწყოთ. გამოვიყენებ ამ ფუნჯს, სილიკონის ფუნჯს და დავიწყოთ წასმა. ესე იგი, უნდა დავიტანოთ არც ძალიან თხლად და არც ძალიან სქლად. Ასე გავიდა 25 წუთი. ახლა მოდით ერთად ავიცროთ და ვნახოთ როგორი ეფექტი აქვს. Ჩანს აბანახეთ. ბუსუსებიც კი აყვა და მგონი უნდა ჩანდეს. აბა დააკვირდით. ბუსუსებიც კი აძვრა. მგონი ჩანს. აი ეს ეს ჩვენი შავი ნიღაბი. ფიქრობ, რომ ძალიან ეფექტურია. ზედაპირი გასუფთავებული მაქვს, პრიალა და ძალიან სასიამოვნოა. თვითონ შეგრძნება და შეხება კანთავა. ხოდა აქედან გამომდინარე, გირჩევთ ყველას. ესეც ჩვენი შავი ნიღაბი. ნამდვილად ძალიან ეფექტურია. მე ხო ძალიან დაბინძურებული არ მქონდა კანი, თუმცა საკმაოდ გამისუფთავა ზედაპირი. თვითონ ზედაპირი ახლა კანს რო ვეხები, ძალიან სასიამოვნო და პრიალაა. აქედან გამომდინარე, ნამდვილად გიწევთ რეკომენდაციას.